კაბინეტია. ექი მოკითხო. როგორ მოვიქცე? რაღაცის დასუსტება მართლა. კანის კიბო არის გადაგვარებულ უჯრედთა გროვა, რომელიც ვითარდება ეპიდერმისში და მას იწვევს დნმ-ის შეუქცევადი დაზიანება. გვხვდება ძირითადად 4 ტიპი: ბაზალურუჯრედოვანი კარცინომა, ბრტყელურუჯრედოვანი კარცინომა, მელანომა და მერკელის უჯრედოვანი კარცინომა. კანის კიბო ყველა ადამიანთან სხვადასხვანაირად გამოიყურება და მის დამოკიდებულია პაციენტის ასაკზე, სხეულის ლოკალიზაციაზე, თუ სადგალაგდება ის კანის ტიპსა და ფერზე. მისი გამოწვევის ძირითადი მიზეზი არის ულტრაისფერი სხივები. ბაზალურუჯრედოვანი კარცინომა შედარებით ნაკლებად აგრესიულია, არ მეტასტაზირებს, მხოლოდ ვრცელდება ადგილობრივად კანსა და მის ქვემდებარე სტრუქტურებში. ბრტყელურუჯრედოვანი კარცინომა შედარებით მეტად აგრესიული არის, აქვს მეტასტაზირების პოტენციალი, გვხვდება უფრო მოზრდილ ასაკში. მელანომა შეიძლება განვითარდეს დასულ ადამიანის ნებისმიერ ასაკში, ხოლო მერკელის კარცინომა შედარებით იშვიათია და ასევე გვხვდება უფრო მოზრდილ ასაკში. ვინაიდან ბაზალურუჯრედოვანი და ბრტყელურუჯრედოვანი კარცინომების გამოწვევა დაკავშირებულია მზის ხანგრძლივ ექსპოზიციასთან, მათი არსებობა გვხვდება ზრდასრულ ასაკში. თუმცა გასარუჯი მოწყობილობების ბოროტად გამოყენებამ ბაზალურუჯრედოვანი კარცინომის განვითარების ასაკი შედარებით დაწია და დღეს უკვე შეიძლება შეგვხვდეს 30 ან 35 წლის ასაკშიც კი. თუ კი შევნიშნეთ კანზე ლაქა, რომელიც არ გქონდა, მზარდი ან წყლულდება, მიუხედავად ჩვენი დიდი ძალისხმევისა არ ხორცდება, დაახლოებით 3-4 კვირის განმავლობაში აუცილებელია მივმართოთ ექიმს. თუ კი კანზე გაჩნდა ლაქა, ქერქოვანი ნადებით, რომელიც არის ასევე ზრდის ტენდენციით, აუცილებელია მივმართოთ ექიმს. ხალი კანის კეთილთვისებიანი წარმონაქმნი არის. ზრდასრულ ადამიანში საშუალოდ 22 ხალამდე გვაქვს ადამიანებს. არსებობს ხალთან დაკავშირებით გავრცელებული ბევრი მითი საზოგადოებაში. მაგალითად, ის რომ ხალის მოცილება აუცილებლად ქმნის ონკოლოგიური დაავადების განვითარების რისკს. სინამდვილეში ხალის მოცილება ხშირ შემთხვევაში არის ონკოლოგიური დაავადების პრევენცია, მაგალითად მელანომის. ასევე გავრცელებული არის მითი, რომ ყველა ხალი არის კიბოსწინარი დაავადება. ეს არის მცდარი შეხედულება, მხოლოდ და მხოლოდ საჭირო არის მათი მონიტორინგი, დაკვირვება, თუ როგორ იზრდება, იცვლის ფერს, მათი ფორმა. თუ კი დროის მოკლე პერიოდში შევამჩნიეთ ხალს ცვლილება, ასევე აუცილებელია მივმართოთ ექიმს. ხალის მოცილება ასევე შესაძლებელია კოსმეტიკური მდგომარეობის გათვალისწინებით. თუ კი არის ხალი, ისეთ მიდამოში, რომელიც უქმნის პაციენტს დისკომფორტს, არ მოსწონს ვიზუალურად, რა თქმა უნდა, შეიძლება მათი მოცილება. მოცილების მეთოდები არის განსხვავებული და დამოკიდებულია ხალის ტიპზე. ამის დიაგნოსტირებას ახდენს სპეციალისტი, შესაბამისი ინსტრუმენტული კვლევებით. ბაზალურუჯრედოვანი და ბრტყელურუჯრედოვანი კარცინომების მკურნალობა ითვალისწინებს როგორც ქირურგიულ, ასევე სხიურ თერაპიას. მათი შერჩევა ხდება პაციენტზე ინდივიდუალურად მორგებული მეთოდით. რაც შეეხება მელანომასა და მერკელის უჯრედოვან კარცინომას, მათი მკურნალობაში განიხილება ქირურგიული მკურნალობა საჭიროებისამებრ მედიკამენტოზურ თერაპიასთან ერთად. კანის კიბოს დროულად აღმოჩენისა და ადეკვატური მკურნალობის ჩატარების შემთხვევაში მიიღწევა სრული რემისია. ქირურგიის ეროვნული ცენტრი ამ მიმართულებით პაციენტს თავაზობს მკურნალობისა და კვლევების სრულ სპექტრს. ლაბორატორიული და მაღალტექნოლოგიური კვლევები მოიცავს, როგორიც არის ციტოლოგიური და ჰისტოლოგიური კვლევა. საჭიროების შემთხვევაში ხდება მათი გაღრმავება იმუნოჰისტოქიმიური და მოლეკულურ გენეტიკური კვლევებით. მაღალტექნოლოგიური ინსტრუმენტული კვლევებიდან მეტად აღსანიშნავია მთელი სხეულის პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფია, რაც 21 საუკუნეში უალტერნატივო დიაგნოსტიკურ მეთოდს წარმოადგენს მელანომის დიაგნოსტირებასა და მკურნალობის დაგეგმარებაში. ასევე მეტად მაღალი არის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიისა და კომპიუტერული ტომოგრაფიის როლი კანის კიბოს დიაგნოსტირებისათვის. კანის კიბოს მკურნალობა ჩვენს კლინიკაში შესაძლებელია როგორც ამბულატორიულად, ასევე სტაციონარულ რეჟიმში, რაც დამოკიდებულია დაავადების ტიპსა
და ჩარევის მასშტაბზე.